ჰეპატიტების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით ჰეპატიტების კვირეული დაიწყო. დაავადებათა კონტროლის ცენტრი კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა ტიპის საინფორმაციო კამპანიის წარმოებას და მოსახლეობის ინფორმირებას გეგმავს. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში უფასოა როგორც სკრინინგული კვლევა, ასევე მკურნალობის სრული კურსიც. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის ინფორმაციით, C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში მკურნალობის კურსის გავლის შემდეგ პაციენტთა 98% სრულად განიკურნა. კვირეულის ძირითადი მიზანია მოსახლეობის ინფორმირებულობის ამაღლება ერთის მხრივ და მეორე მხრივ ფართო მასების მოსახლეობის ჩართვა აქტიურ სკრინინგში. რამე თუ ქვეყანაში არის 150 000-მდე ადამიანი, ვისაც აქვს ქრონიკული C ჰეპატიტის ინფექცია და უმრავლესობამ დაახლოებით 100 000-მა არ იცის ეს, რადგან ეს ეგრეთ წოდებული ჩუმად განვითარებადი დაავადებაა და რომ ეს ადამიანები მოვიწვიოთ ჰეპატიტის სკრინინგ ცენტრებში, რომ მათ ჩაიტარონ და გაიგონ თავისი სტატუსი ჰეპატიტთან მიმართებაში.